ხელოვნება თითოეული ჩვენთაგანის ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესი საზრდოა. განსაკუთრებული ქმნილებები კი ისტორიას ახსოვს მუდამ. ირაკლი ფარჯიანის უმაღლეს ხელოვნებას მის ქალიშვილთან ერთად ვიხსენებთ, რომელიც აგრძელებს შემოქმედებით ცხოვრებას და მამის დანატოვარს ღირსეულად უძღვება. მხატვარი სოფია ფარჯიანი ესპანეთიდან პირდაპირ ეთერში ნარატივით გვერთვება. სოფია, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის პირველ რიგში. მოგესალმებით, გვანც ამივე სალმები თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია გითხრათ, როგორია თქვენი განწყობა ესპანეთიდან ამ მნიშვნელოვანი საქმის გაკეთების შემდეგ, იმიტომ რომ სწორედ აღნიშნე, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ რომ იმ ღირებულებების გაგრძელება ასევე ღირსეულად, რომელიც ყველას გვახსოვს, რომელიც ყველას გვიყვარს და რომელიც ყველას გვინდა რომ ყოველდღიურად გავიხსენოთ. როგორია ის მაყოფილების შეგრძნება, რომელიც უკვე ფინალს უკავშირდება იმ ჩანაფიქრისა, რომელიც რამდენიმე ხნის განმავლობაში დააგეგმარეთ? ძალიან რთულია ამ ემოციის გადმოცემა, იმიტომ რომ რეალურად ამ წიგნების ისტორია უნდა იცოდეს თითოეულმა მსმენელმა თუ მაყურებელმა. 40 წელიწადზე მეტია, რაც ეს წიგნები ელოდება, ასე ვთქვათ, დაბეჭდას და, ну, არ ვიცი, ალბათ მე ვიტყოდი, რომ ძალიან ბედნიერი ვარ, რომ საბოლოოდ ეს პროექტი შედგა და ასრულდა. ირაკლი ფარჯიანის, იოანესა და მარკოზის სახარებების პირველი ლიმიტირებული ფაქსიმილე გამოცემა, ეს უნდა აღნიშნოთ აუცილებლად უამრავი მაყურებლისთვის. ამ სახარებების გამოცემის იდეით დავიწყოთ. სოფია, და როდის მოიყვანეთ სისრულეში იდეა? ჯერ იდეა, შემდეგ უკვე განვითარება, რა დრო დასჭირდა ამას, რა შრომა დასჭირდა და რა რესურსი იმისთვის, რომ კარგად გავიაზროთ, რამდენად იყო დაკავშირებული იმ მთავარ მიზანთან, იმ მთავარ სურვილთან, რომელსაც აუცილებლად მიუბრუნდებით ახლა. კი ბატონო, პირველ რიგში პატარა შესავალს გავაკეთებ თვითონ სახარებების შესახებ. რატომ არის ეს სახარებები ირაკლის მიერ გადაწერილი და დასურათებული ასეთი მნიშვნელოვანი? ეს სახარებები შეიქმნა იმ დროს, როდესაც რელიგია იყო აკრძალული. ლაპარაკი არის 78-79 წლებზე. ასევე თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ საქართველოს ისტორიაში იყო საუკუნოვანი წყვეტა სახარებების გადაწერასა თუ დასურათებაში, ირაკლი არის ბოლო, ასე ვთქვათ, ხელოვანი, რომელმაც ეს შეასრულა. ისე აღმოჩნდა, რომ არამხოლოდ საქართველოში, არამედ საერთოდ მსოფლიოში ირაკლის ეს ორი ქმნილება არის ბოლო ხელით გადაწერილი და დასურათებული სახარებები. ზუსტად ამის გამო და ასეთი მნიშვნელოვანი წიგნების იდეის გამო, სავარაუდოდ ძალიან მალე ეს გახდება იუნესკოს ერთ-ერთი პროგრამის პროექტი. რაც შეეხება მათ გამოცემას, ну, ირაკლი, როგორც კი ეს წიგნები შექმნა, იქ იმ დღიდანვე ჰქონდა ძალიან დიდი ოცნება, რომ ეს წიგნები ყოფილიყო გამოცემული. მაგალითად, მარკოზის სახარების ერთ-ერთი ბოლო გვერდი არის, რომ თვითონ ირაკლის პატარა ფიგურაა ჩახატული და დალოცვილი ყავს წინასწარ თვითონ გამომცემლები, ანუ იქ უკვე ძველებული ტექსტი წერია, რომ დალოცვილი იყვნენ მე სტამბენი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მაგრამ სირთულე ამ პროექტის და რატო ვერ გახორციელდა აქამდე, ირაკლი, ну, ირაკლის მოყვარულებმა, მე მგონი უკვე ყველა მიცის, რომ იყენებდა თვითონ თავის ხელი დამზადებულ საღებავებს. და იყენებდა ძალიან კონკრეტულად ამ სახარებებში აქვს გამოყენებული ოქროს და ვერცხლის პიგმენტი. ეს, რა თქმა უნდა, პირდაპირი გაგებით ოქრო-ვერცხლი არ არის, მაგრამ მათ ხნილზე დამზადებული სპეციალური პიგმენტია, რომელსაც მხატვრები ხშირად იყენებენ, იგივე ფურცლოვანი სახით თუ საღებავის სახით. ამისი ბეჭდა სტანდარტულ ბეჭდას გულისხმობ, თუნდაც ძალიან მაღალი კლასის ჰაიდელბერგ მანქანებზე თუ ნებისმიერ სხვა სტანდარტული ბეჭდის სისტემაზე. იყო შეუძლებელი, რადგანაც ეს ოქრო და ვერცხლი და ეს შენარევი ფერები, რომლებიც უკვე თითქმის ყველა ფერი შეიცავს ამ ოქრო და ვერცხლის პიგმენტს, ფაქტიურად ამოდიოდა ან შავად, ან მწვანედ, ან გაურკვეველფერად. და აი ამდენი ხნის შემდეგ, ბევრი მცდელობის შემდეგ, მოხდა ისე, რომ აღმოვაჩინე ფაქსიმილე გამოცემა. ფაქსიმილე, თვითონ რომ ავხსნათ, ფაქსიმილე არის ხელოვნების ნიმუშის ზუსტი ასლი. დიახ, კი ბატონო. ნებისმიერ საერთაშორისო მუზეუმში თუ ნახავთ ჩვენ წიგნს,
ძველებურთიქს. ეს არ არის ორიგინალი, იმიტომ რომ შეუძლებელია ორიგინალი იყოს გამოტანილი, იმიტომ რომ ქაღალდი არის ყველაზე სათუდი და ფაქიზი მასალა, რომელიც უნდა იყოს აუცილებლად დაცული ვაკუუმში ბაქტერიებისგან და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. კი, მოვლის სხვადასხვა წესი არსებობს, კი, კი ბატონო. კი. და ფაქსიმილე არის ზუსტად ასლთან ასლი, რომელიც ედრება ორიგინალს. ზუსტი ასლი. ორი ვარიანტია გამოცემული, სოფია. ორი ვარიანტია გამოცემული. ვინ იმუშავა აღნიშნულ გამოცემაზე და როდი შედგება გამოცემის ოფიციალური პრეზენტაცია? პირველი, ვინც დაიწყო ამაზე მუშაობა, ეს იყო გერმანულ-შვეიცარიული კომპანია მიულერენ ჩინდლერი. ეს კომპანია არის კონკრეტულად ფაქსიმილეზე მომუშავე კომპანია. როდესაც ჩვენ შევიტანეთ პროექტი, ნუ აქტოვანების ალბათ ზენიტი ქონდა და ძალიან დიდი სურვილი გამოთქვეს, რომ ეს ციგნები მათ შეესრულებინათ. და ნუ რეალურად ფაქსიმილე არის საინსტიტუციო ასლი. ეს არ არის ციგნის მაღაზიაში გამოსაფენი, ასე ვთქვათ, პროდუქტი, იმიტომ რომ შესაბამისად რა რაოდენობით გამოიცა ფაქსიმილე? როგორც ყველა ფაქსიმილე, ლიმიტირებული რაოდენობით. გერმანულ-შვეიცარიული რაოდენობა არის 900 და შემდეგ უკვე უბრალოდ მე ძალიან გული დამწყდებოდა, რომ საკმაოდ ძვირი გამოცემა, ამიტომ მე მინდოდა, რომ შედარებით ნორმალურ ფასიანი გამოცემა ფაქსიმილე გამეკეთებინა. და მივაგენით თურქეთში ძალიან კარგ ფაქსიმილე კომპანიას, რომელმაც უკვე თურქეთში დაამზადა მსგავსი ასლები, მხოლოდ განსხვავება ის არის, რომ იქ ოქროვერცხლი არ არის გამოყენებული. ამიტომ გვაქვს ორი ვარიანტი. ერთი თურქული ვარიანტიც ლიმიტირებულია და მხოლოდ 1000 წიგნ შეიცავს და ეს წიგნები, რა თქმა უნდა, იყიდება წვილად, იმიტომ რომ მათი დაშლა შეუძლებელია. სოფია, ძალიან მნიშვნელოვანია мама როგორ გამოხატავდა საქმის შესრულების სიამაყეს. აი ეს მთავარი მიზანი, ის მთავარი ემოცია და ღირებულება, რომლისთვისაც თქვენ ეს შექმნით და ძალიან დიდ მადლობას გიხდით ამისთვის. რა თქმა უნდა, უამრავი ადამიანი კიდევ გადაგიხდით ამისთვის. მადლობა ირაკლის, მე ჩემი წვლილი აქ ძალიან პატარა, რეალურად ყველაზე დიდი საქმე გააკეთა ირაკლი. ხადია, თუმცა თქვენ რომ გააგრძელეთ სწორედ ეს მიმართულება და მისი სურვილი შეასრულეთ და სისრულეში მოიყვანეთ, როგორი იქნებოდა мамას სიამაყე ამ შემთხვევაში? აი როგორ გადმოცემს სოფია შვილი მის სიამაყეს უკვე შესრულებული საქმით? ეს ცოტა გამიჭირდება წარმოდგენა, ვიცი რომ ძალიან ბედნიერია იქ სადაც არის და ძალიან უხარია და ნუ რა თქმა უნდა, როგორც ყველა ხელოვანს იგივე საკუთარი ნამუშევრის ნახვა გამოფენაზე და ხალხისთვის წარდგენა, რეალურად ამ პროფესიის მთავარი მიზანი არის რეალურად შენ შიგნით რაც არის ის ღირებულება გადასცე ადამიანებს, რაც შეიძლება მეტ ადამიანს. და ნუ ამას მოხოლოდ ერთადერთი გზნობა, ამას ქვია ბედნიერება. ამას ქვია ბედნიერება და სიყვარული საქმის მიმართ და ერთმანეთის მიმართ და ის კეთილი მიზნები, რომელიც ახლა გადამდებია და უღმესი მადლობა თქვენ ამისთვის. სოფია, თქვენ როდის აღმოაჩინეთ მხატვრობის ნიჭი? საინტერესო, აქ უკვე რჩევების კუთხით თუ იღებდით მამასგან პროფესიულ მიმართულებებზე რჩევებს და ძალიან მნიშვნელოვანია, როგორი იყო პირველი ნაბიჯები მხატვრობაში, დღეს უკვე შემდგარი და წარმატებული მხატვარი ხართ? Ну, фактиурат მეარჩევანი არ გამიკეთებია, დავიბადე პირდაპირ სახელოსნოში. ჩემი სათამაშო იყო ფუნჯის აღებავი, ამიტომ ეს ანუ მე ამას ჩემ პროფესიად ვერ აღვიქვავ, ეს არის ჩემი არსი. ამის გარეშე უბრალოდ როგორც არის გარეშე, ისე ვერ წარმოვიდგენია არსებობა. და რაც შეეხება პირველ ნაბიჯებს, არც ამას არ დავკურებულა, მაინც ვაკეთებ ჩემ საქმეს და ბრალოდ ვაკეთებ ჩემს საქმეს და დანარჩენი უკვე თავისთავად. როდის დაიხატა პირველი ნახატი სოფია ფარჯიანის მიერ? მე არც მახსოვს. ბავშვობაში? ალბათ არ ვიცი, ალბათ, ნუ როგორც კი რაღაც დაჭერა შემძელი ხელში მომენტშივე ირაკლის გვერდზე. ირაკლი მაყოფილი იყო ამ გაგრძელებით პროფესიულით უკვე შვილში? ფოთეშორი ძალიან, კი. უნდა და კიდევ რო ფილოსოფოსიც გამختارიყავი, მოჭადრაკეც გამختارიყავი, ნუ ჭადრაკს დღემდე ძალიან კარგად თამაშობ და ვაგრძელებ საშუალო პროფესიონალურად. ფილოსოფოსი, ნუ ახლა ყველა მხატვარი თავისთავად ფილოსოფოსია. გეთანხმებით აბსოლუტურად. ასე რომ ალბათ რაღაც დონეზე შედგა ირაკლის ოცნებებით.
ირაკლის ოცნებები შედგა კი ბატონო სხვადასხვა მიმართულებებით, რაც ჩვენ გვეამაყება, გვაძლიერებს და კიდევ უამრავს ველოდებით თქვენგან სამაყო მიმართულებას. სოფია, თქვენს გამოფენას ხომ არ ველოდებით ესპანეთში? ესპანეთში არა, შემდეგ არა, საქართველოში ჯერჯერობით არ არის დაგეგმილი, იქნება სეულში, კორეაში და იქნება ნიუ-იორკში შემდეგი წლინახევრის განმავლობაში. საქართველოზე როდის მოახდენთ კონცენტრირებას? არ ვიცი. პირობა უნდა დავიტავო ქალების ნარატივში, რომ ხშირად გვესტუმრებით სხვადასხვა სიახლე ჩართვით თუ სტუდიაში მობრძანებით. პრეზენტაციაზე, ეს იქნება 12 აპრილს, იქნება ძალიან საინტერესო წინა პირობა, დიდი, აბსოლუტურად თანამედროვე, განსხვავებული პროექტი, რომელიც ასევე ირაკლის და მის ციგნებს უკავშირდება და რაც სავარაუდოდ განხორციელდება სადღაც შემოდგომისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინფორმაცია, რომელსაც კიდევ არაერთხელ გავიზიარებთ ნარატივით და გელოდებით სტუდიაში უკვე, მე ამის პირობა უნდა დავიტოვო, სოფია. დიდი მადლობა ამ მნიშვნელოვანი საქმის შესრულებისთვის, რომელიც დიდი მადლობა გვანცა. მადლობა ირაკლი ფარჯიანის, იოანესა და მარკოზის სახარებების პირველი ლიმიტირებული ფაქსიმილე გამოცემაზე ვამახულებდით ყურადღებას სოფია ფარჯიანთან ერთად, მხატვართან ერთად, რომელიც გვპირდება, რომ აუცილებლად უკვე გვესტუმრება სტუდიაში. წარმატებებს გისურვებთ, სოფია, კიდევ ერთხელ და უღრმესი მადლობა. დიდი პატივისცემით და სიყვარულით. ცხადია.